მოედი თაკოსთან ერთად. ესე იგი, როგორც მიხვდით, ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად, ესე იგი მთელი დღის განმავლობაში თქვენთან ერთად ვარ და პარასკევი დღე განსაკუთრებით მიყვარს, რადგან ჩვენთან სტუდიაში ყოველთვის ვარსკვლავთ ცვენა, სწორედ აი ეს მომღერლები გსტუმრობენ ხოლმე, რომლებიც თქვენ გიყვართ და სწორედ აი ესეთ სტუმრები მეყოლება მე დღეს, დღევანდელ საღამოს ჩვენს ტალღაზე, ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე არ დაიდარდოს ეთერში გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. საკმაოდ ბევრი ახალი სიმღერის პრემიერა გველოდება უახლოეს ერთ საათს განმავლობაში. ობეშ და იმედი მაქვს ჩემთან ერთად იქნებით. რაც შეეხება ჩემს რიგით პირველ სტუმარს, გვესტუმრა მშვენიერი ქალბატონი, რომელიც ძალიან კარგად მღერის და დარწმუნებული ვარ, ყველანი ძალიან კარგად იცნობს, თუმცა ეს არის რიგით პირველი სიმღერა, ხო, რომელიც შეემატება ჩვენს მუსიკალურ ბაზას და მე მას ესე იგი წარმატებები მსურს უსურვა და პრინციპში წარმოგიდგენთ აი ახლა ჩემს სტუმარს თამუნა მიქელაძე, რომელსაც ძალიან ბევრი კარგად იცნობს, თუნდაც შენი სამსახური ხურდან გამომდინარე ხომ ასია? მოგესალმები. მოგესალმები. ცოტა ახლოს ვისაუბროთ მიკროფონთან. მოგესალმები. ეგ არ გეშლება შენ? როგორ ახარ? როგორ განწყობაზე ხარ? კარგი, კარგად. ანუ კარგად გრძნობ თავს, თავისთავად ყველა მომღერალს ყოველთვის უხარია, ხო, ჩაიწერება რაღაც სიმღერა და მე აი ამ სიმღერით იგივე ტელევიზიასთან რადიოს რო ესტუმრები, რაღაცა სხვანაირი დღეა შენთვის, ხო? რაღაც მე პირადად ესე გრძნობ ხოლმე, თითქოს და დღესასწაულიაო. კარგი, რა შეხება შესაქმიანობას? მოდი დავიწყოთ მაქედან. შენ ისევ და ისევ ხარ რესტორანში Riverside Babylon. Riverside Babylon, გასაგებია, იქ მოღვაწეობ ყოველ საღამოს, ახლაც იქ მიდიხარ, ესეთი გამოპრანჭული, ხო? ცუდია, ჩვენი მსმენელები ნუ ეხა ეს რადიო ვერ აფიქსირებენ თუ რა კარგ ფორმაშია დღევანდელი ჩვენი სტუმარი, მაგრამ მე გარაუშავს ინტერნეტის საშუალებით უკვე ეს მასალა თავისთავად დაიდება ჩვენთან და ჩვენს მსმენელს მიეცემა საშუალება იმისა, რომ არ გესმოთ რას ვაბარაკო. არა და რა კარგი თბილისი თქვი თქვი შენი მისამართი. ეკა დაწერე მერე ცილებლად რომ წაიკითხოს ვაი. გაგიტიშე. ყურსაბმები, ხო? ნაუშლიკები. ხო, ანუ ყოველ საღამოს მოღვაწეო ფიქ და როგორც აღნიშნეთ, ეს არის რიგით პირველი სიმღერა, რომელიც ანუ სტუდიაში ჩაიწერა, ხო? სტუდიური ვერსია მიეც ამ სიმღერას. ფორტუნა ბეკორჩი. ისთან ძალიან დიდი მადლობა გიგო თეთიაშვილს. დათიაშვილს. დათიაშვილს, ხო, დავიბენი, ხო, ხედავთ ამაგნი. და ვფიქრობ, რომ ძალიან მოგეწონება თაკო შენ. აი სანამ ამ სიმღერას, ალბათ ისეთი რომანტიული და სენსუალური და მიხდი, ხო, მიბიხდი. თამნა, იცი რა მაინტერესებს, ანუ აი ამდენი წელია მღერი ხარ, ხო, ხა მე პირადად გიცნობ და ძალიან ბევრი ადამიანი და აი რატომ დავაგვიანეცავით და ანუ აქამდე რატომ არ ჩავწერეთ სიმღერა? ანუ აი ეს მაინტერესებს. მეცინათხით მთელი ცხოვრება. იმ დროს აღამო, ნუ პრინციპში ხო, არა. და ეს როდის ჩაიწერა? ღამე, რესტორნის მერე, ხო, სამარაუდოდ. კარგი, ვის აკუთვნის სიმღერა? მინდა აღნიშნო აუცილებლად, ვინც დაწერა ეს სიმღერა, ძალიან თხოვა, რომ ჩრდილში იყოს ეს პიროვნება, მაგრამ მე მაინც ვიტყვი მის სახელს და გვარს. კი, აბა რა ექსკლუზივი გვაკუთვნის ჩვენ. ძალიან ბევრი ადამიანები არიან თაკო, ვისაც უყვარს გამოჩენა, ხო? მე დავწერე ეს სიმღერა და მე პირადი მე რო პოპულარული არ არის, ხო? ამ შემთხვევაში პირიქით გამიხარდება, როდესაც ჩემ სახელს ახსენებ, ხო, არ მაგარი. პიროვნებას უნდა ჩრდილში იყოს, მაგრამ უბრალოდ თვითონ სახელ და გვარს. მეტი რაღა მამის სახელით გითხარი ხოლმე და მისამართი. ჩიტაშვილს ძალიან დიდი მადლობა. და რავი. ანუ ესეთი თავმდაბალი ადამიანია, ხო? მე როგორც მივხვდი, ანუ არსურს, ხო, გაჟღერდეს მისი სახელი. თუმცა დარწმუნებულიო რა ინტერესებს ამ სიმღერის ბედი, ხო, როგორ წარიმართება სამომავლოდ. და მე დარწმუნებული ვარ, მოსმენისთანავე შეიყვარებს ერი და ბერი და ყველა ის ადამიანი, ვინც ერთგულად ყოველთვის უსმენს რადიო არ დაიდარდოს.